გამარჯობა მეგობრებო, დღეს მინდა გაჩვენოთ თუ როგორ ვამზადებ უგემრიელეს ფლინებს დიდი ნასვრეტებით, რომელიც არის არაბული რეცეპტი და მას ბაღრირს ეძახიან. დაგვჭირდება 250 გრამი მანი, მანის ფქვილი, ესპანეთში ნებისმიერ დიდ სუპერმარკეტში შეგიძლიათ შეიძინოთ და ქვია სემოლა. უმჯობესია თუ გავცრით. დავამატოთ 3 სუფრის კოვზი პურის ფქვილი. ერთი ან 2 სუფრის კოვზი შაქარი. ნახევარი ჩაის კოვზი მარილი. ერთი ცალი ვანილი. ერთი ჩაის კოვზი გამაფხვიერებელი. იგივე რაოდენობის პურის ცხობისთვის განკუთვნილი საფუარი და 500 მილილიტრი თბილი წყალი. გაითვალისწინეთ, რომ წყალი აუცილებლად თბილი უნდა იყოს. თან ნელ-ნელა დაამატეთ მორევის დროს მასას, რომ ძალიან არ გაკითხელდეს, ანუ თქვენ თვითონ შეხედავთ თვალით. ზოგადად ბაღრირის მასა ანუ ცომი თხელია, მაგრამ წყალივით არ უნდა იყოს. გირჩევთ, რომ ბოლოს ეს ყველაფერი დააბლენდეროთ, რათა მივიღოთ ერთგვაროვანი მასა. დიდი მნიშვნელობა აქვს ტაფას გამოცხობის დროს არ უნდა იკრავდეს. შეგიძლიათ წაუსვათ ცხიმი, კარაქი ან ზეთი, მე ამ შემთხვევაში არაფერი არ გამომიყენებია. კარგია თუ გამოაცხობთ დაბალ ცეცხლზე. მე ახლა არ შევწყვეტ ვიდეოს, რათა თქვენ პირდაპირ კარგად დაინახოთ მასას გახურებულ ტაფაზე დასხმის შემდეგ როგორ ეგრევე უჩნდება ხვრელები. ფლინი არ უნდა გადავატრიალოთ, ანუ ბაღრირი ყოველთვის ცალ მხარეს ცხვება. ესეთი საყვალუკები გამოვიდა, ტრიფოფოვებმა შეგიძლიათ არ გვეყურათ. ბაღრირს ძირითადად მირთმევენ თაფლთან ერთად, მაგრამ მე მას ამ შემთხვევაში ჟოლოს ჯემთან დავაგემოვნებ. აუცილებლად სცადეთ რეცეპტი, გემრიელად მიირთვით, წარმატებებს გისურვებთ, გემშვიდობებით შემდეგ ვიდეომდე.